ბათუმში მცხოვრებ 52 დევნილ ოჯახს მცირე ბიზნესის დასაწყებად 500 ევროს ღირებულების აღჭურვილობა გადასცეს. დევნილების დასახმარებლად პროექტს დამოკიდებულებიდან თვითკმაყოფილებამდე ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი ახორციელებს. ბენეფიციარებმა კონკურსის ფარგლებში ბიზნეს პროექტები მოამზადეს. გამარჯვებული 52 პროექტი მეორე ეტაპზე გამოვლინდა. დამწყებ მეწარმეებთან ერთად ინვენტარი გადაეცა 24 მცირე და 10 საშუალო ბიზნესმენს. პროექტი დამოკიდებულებიდან თვითკმაყოფილებამდე ევროკავშირის საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრ აფხაზეთისა და საქართველოს ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს თანამშრომლობით ბათუმში პირველად განხორციელდა. აქციის მიზანია იძულებით გადაადგილებული პირებისთვის ეკონომიკური ინტეგრაციის ხელშეწყობა გრძელვადიანი და მდგრადი საარსებო წყაროების შეძენა. გამარჯვებულმა განაცხადებმა გაიარეს უკვე ბიზნეს სწავლება სამდღიანი და მათ თვითონ შეადგინეს ბიზნეს გეგმები. აქ აუცილებელი იყო არა მხოლოდ თქვა იდეის დაფიქსირება, არამედ შემოსავლის დაფიქსირება, მარკეტინგული კვლევები, სად შეიძლება ეს ყველაფერი გაიყიდოს, როგორ იქნება შემოსავალი და ასე შემდგომ. დღეს ჩვენ უკვე გვაქვს ამ ინვენტარის გადაცემა ადამიანებისათვის. ეს არის რამოდენიმე მიმართულების, არის სამშენებლო ინსტრუმენტები, არის კულინარიის, არის სილამაზის სალონის, არის ასევე კაფეების და ასე შემდგომ. სახელმწიფოსთვის პრიორიტეტული არის არა მარტო საკოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება დემონტატვის და ეკომიგრანტთათვის, არამედ ხარდაჭერა, რათა არ იყვნენ სახელმწიფო შემწეობაზე დამოკიდებული და თვითონ მოახდინონ თავიანთი თავის რეალიზაცია. და სწორედ ეს პროექტი, რომელიც ხორციელდება სამინისტროს პარტნიორი ორგანიზაციების, ტოლთა დანიის საბჭოსა და აგრეთვე ცენტრ აფხაზეთის მიერ, ეს არის აუცილებელი კომპონენტი იმისა, რომ სწორედ შეძლონ ადამიანებმა დაიწყონ საქმიანობა. და მომექსა სამუშაო ინსტრუმენტები, რომელიც ჭირდებოდა ჩემი ბიზნესი გამოპირატებებით.